სალამი, მე ვარ მარიამი და რა თქმა უნდა ხარჩემ ახსენე. დღეს მინდა ჩემი აღმოჩენების შესახებ ჩავწერო ვიდეო. ბოლო თვენახევრის ცოტა მეტის მანძილზე ძალიან საინტერესო რაღაცები აღმოაჩინე ჩემთვის და მინდა გაგიზიაროთ, იმიტომ რომ შეიძლება თქვენს გამოგადგეთ. პირველი ყველაზე დიდებული აღმოჩენა არის ორთოპედიული ბალიში, ორთოპედული, მოკლედ. სამეცნიერო ტერმინებს სამსწორად იტყვი, ერთი ამბავი გქონდა. როგორც არის? ორთოპედიული ბალიში, რომელიც მეგობრისგან მიგო და მინდა გითხრათ, რომ დიდებული აღმოჩენაა. რაც ამბალისე გადავედი, აღარ ვიღვიძებ თავის და კისრის ტკივილით, ბევრად უფრო გამოძინებული ვარ, უფრო ხმად მძინავს და ჯერჯერობით ვაგრძელებ დაკვირვებას, თუმცა ეს პერიოდი ძალიან მოფილი ვარ ამ აღმოჩენით და მგონია, რომ ბალიშზე ძალიან ბევრია დამოკიდებული ის, თუ როგორ გძინავს, რამდენად გამოძინებულები ვართ და როგორ ვიღვიძებთ. შემდეგი აღმოჩენა არის უფრო თავის მოვლის ნაწილიდან და თან ხარჯების და ნარჩენის შემცირებასთან დაკავშირებული. და ეს არის ელექტროტრიმერი. დიდებული რაღაცაა, როდესაც ახალ გიწევს სხეულზე თმის მოსაშორებლად ერთჯერადი და პლასტმასის ბრიტვების შეძენა. დიდებულად ართმევს თავს საკუთარ დანიშნულებას. ეს კონკრეტული მოდელი არის კაცებისთვის განკუთვნილი, როდესაც ბაკებს და წვერის შესასწორებლად იყენებენ მოკლედ ამას. ბმულებს, როგორცაც ვიპოვე ამ კონკრეტული პროდუქტების შეძენად, აღწერის ველში დავტოვებ, შეიძლება გამოგადგეთ. და მოკლედ ეს ტრიმერიც დიდებული აღმოჩენა ამცირებს დანახარჯს, ფულად დანახარჯს. და ასევე დაგეხმარებათ იმაში, რომ ნაკლები ნარჩენი შექმნათ და პლასტმასის ბრიტვები, რომელიც არ იშლება გარემოში, აღარ შეიძინოთ. შემდეგ არის ბრინჯის სახარში. ძალიან დიდი ხანია მინდოდა ბრინჯის სახარში და ახალ წელს ოჯახმა მაჩუკა ასეთი დანადგარი, ყველაზე მარტივი, სულ ორ ფუნქციანი ბრინჯის სახარში, რომელიც გამოდგება არა მხოლოდ ბრინჯის, სხვადასხვა ბურღულეულის და მარცვლეულის მოსახარშად. ძალიან მაგარია, იმიტომ რომ დიდი ხანი ინახავს თბილ მდგომარეობაში მოხარშულ პროდუქტს და ის უფრო ნაკლებად შრება, ფუჭდება, ნაკლებად ხდება გადასაყრელი, თანაც ზუსტად იმდენს ხარშავთ, რამდენიც გჭირდებათ, არ იწვავს და მოკლედ ძალიან დიდებული შენაძენია, თუ თქვენ ხშირად მოიხმართ ბრინჯს და სხვადასხვა მარცვლეულ პროდუქტს თქვენს რაციონში. შემდეგი არის ნორბეკოვის წიგნები. ძალიან ცნობილ სახელი ქვია ამ ადამიანს, ამიტომ ვერ დავიმახსოვრე. მე უსმენ აუდიო წიგნებს რუსულად. ეს ადამიანი საუბრობს რუსულად, ანუ თავდაპირველი წყარო ამ წიგნების არის რუსულ ენაზე, თუმცა ვიცი, რომ არის ქართულადაც ნათარგმნი რამდენიმე წიგნი. თუ მოახერხებ, მოვიძიებ, სად იყიდება და მული აღწერა შეიძლება. თუმცა გირჩევთ, რომ ონლაინაც დასერჩოთ. ეს წიგნები არის საკუთარ თავთან კავშირის პოვნაზე, მოქმედებაზე, გადასვლაზე, საკუთარ თავის უკვე დახმაზე და ამ ბევრ რაღაცაზე. ცოტა სარკასტული და კოვახე იუმორით გაჩერებული წიგნებია, თუმცა მე ძალიან მომწონს და შეიძლება თქვენც გამოგადგეთ. და ბოლო აღმოჩენა, უფრო სწორად ახალი აღმოჩენა არ არის, უკვე მეორედ დავუბრუნდი ამ ინფორმაციას. ეს არის აიურვედა და აიურვედას დოშები. ეს დოშები არის ერთგვარი სახელმძღვანელო იმისთვის, თუ როგორ უნდა გაიუმჯობესოთ თქვენი ფიზიკური და მენტალური მდგომარეობა, ესეთი ინდური ფილოსოფიის და მედიცინის, აიურვედას საფუძველზე. აიურვედა ძალიან ბევრ წლებს ითვლის, ეს არ არის ახალი და რაღაცა ბოლო საუკუნეების ცოდნა.
ამბობენ რომ აიურვედიდან წამოვიდა ის მედიცინა რომელიც ჩვენ ახლა ვიცით და აიურვედას საფუძველზე შეიქმნა ძალიან ბევრი წამლები და პრეპარატები. გირჩევთ როგორ გაეცნოთ ამ ინფორმაციას, არ ვამტკიცებ რომ ეს არის იდეალური, ყველასთვის მისაღები, ოპტიმალური და საუკეთესო ხერხი, მაგრამ ძალიან ბევრ რაღაცაზე ძალიან საინტერესო ინფორმაციას იპოვით და შეიძლება ეს დაგეხმაროთ მაგალითად უფრო უკეთესი კვების რეჟიმის ჩამოყალიბებაში თქვენთვის. ვფიქრობ, შეიძლება რამდენიმე ადამიანს მაინც დაეხმაროს ეს ვიდეო, აღმოაჩინოს საკუთარი თავის რაღაც ახალი ინფორმაცია, ახალი ხერხები და შეიძლება ვიღაცას გაუადგილდეთ კიდეც ცხოვრება, უკეთესი ძილი ჰქონდეს. მოკლედ, მოიწონოთ ვიდეო, გამოიწერეთ არხიც რა თქმა უნდა, ინსტაგრამზეც ვდებ ხოლმე საინტერესო აღმოჩენების და მიგნებების შესახებ ინფორმაციას, ასე რომ გამოყევით ინსტაგრამზეც და მომავალ ვიდეომდე.